დილა მშვიდობის, ჩემი ახალი შტატივი ისე მიხარია, გოგოებო, როგორ ხართ, ნახეთ. როგორი კარგად მანათებს ეს დავაყენე უკვე განათება და რა კარგად ვჩანვარ სახეზე. ესეც რო გავწიო კიდევ უფრო კარგად გამოვჩდები. აი ნახეთ. ნახეთ რა კარგია, ძალიან მომწონს და მიხარია ძალიან და ნივთები სხვათა შორის შეიძლება ცოტა ხნით, მაგრამ ახარებს და შევიძინოთ ხოლმე პატარ-პატარა ნივთები და გავიხაროთ ხოლმე გული, გოგოებო, ძალიან ახარებს. ნამდვილად ღირს ამ სიხარულისთვის ის რაც მოგწონს, რაც გიყვარს და მით უმეტეს თუ შენ საქმეში გამოგადგება და გაგიმარტივებს ნებისმიერი თუნდაც სახლის საქმისთვის ტექნიკა, ანუ რაიმე ნივთი და გაგახარებს, რატომაც არა, უნდა იყიდო და გაიხარო გული. ნივთებს არ მოაქვთ ძალიან დიდი ხანი. ბედნიერება, რაღაცნაირად ტელეფონიც რო ვიყიდე თავიდან, ისე ძალიან მიხაროდა, რომ აი არ ვიცი. აი ძალიან სუმინდოდა რომ ხელში მქონოდა, სუმინდოდა რომ მეყურა და მე რაღაცნაირად მივეჩვიან ყველაფერს. ეხლაც მიხარია როგორ არა, მით უმეტეს მე ამითი ყოველდღე აქტიურად ვიდეოებს ვიღებ და აქტიურად სულ ხელში მიყირავს, ხო? და кейსი მინდა რომ გამოვწერო სხვათა შორის ჩემ ტელეფონს. შევცვალო, იმიტომ რომ ფერი არა ჩანს. იასამნისფერი არის თვითონ და იასამნისფერი кейსი ვუყიდე, მაგრამ გამჭვირვალე უფრო ლამაზი იქნება. თავისი ზუსტი ფერი რო გამოჩნდეს. ორი ნაბიჯიდან გამოვიწერე ახლა პროდუქტები და ველოდები. იმდენი რაღაცეები არის, რომ მართლა ღირს რომ გამოიწერო, ხელები არ ჩაიწვიტო და ისე არ მოიტანო. და მომიტანენ ახლა. ესენი მაგასაწმენდი ეს და შუშები. მანანი გამოვიწერე, მაგრამ მეტად ხმა სახშიც უნდა იყოს მგონი. არა, მეგულებოდა, მაგრამ სად არის საკრავში. ეგოც მაღალოთი მიიღეს ჩემ ბიჭებმა. ის არის შტატივი და განათება, მაგრამ განათება სხვათა შორის არ დამიტენია. უნდა შევაერთო და კარგად უნდა დავტენო. მნიშვნელობა ახლა რო ჩავაქრო ისე აღარ გამოვჩდები, თუ დღეროა მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ესე და ახლა ჩავრთოთ. ცოტათი ხო განათებს კი. ჯობია იქით გავიდეთ. ავიღოთ.
აი ეს როგორ არა აქვს მნიშვნელობა, როგორ არა აქვს კარგ რა ვიცი რა დავარქვა აპარატურაა ეს უკვე ძალიან კარგი ნივთი შევიძინე და ემოციებიდან ვერ გამოდივარ ჩემთვის საჭიროა ძალიან გოგოებო ბევრმა მომილოცეთ და უღრმესი მადლობა და მომიკითხო კომენტარები ფუნჯებსაც არ აუშავს დღეს გამოვიყენე და რა ვიცი ნორმალურია ეხლა როგორც ფასი თამუნამ დამიწერა შვიდობაში ჟანიკო ყველაფერი სიხარულში წინსვლა და წარმატებაშიო უღრმესი მადლობა თამუნა თან დავაგულოთ კომენტარები განათება არის ძალიან აუცილებელი გოგოებო როცა ვიდეოს იღებ ვიდეო გამოდის სხვანაირი როცა განათება გაქვს ჩართული და კარგი განათება როცა არის ჩემი ძველი ტელეფონიც კი რომელიც არაფრად არ ვარგო და დღე ძალიან ნორმალურ ვიდეოს იღებდა და ღამე საერთოდ ვერ იღებს და ამიტომ საჭიროა განათება და ძალიან მიხარია მაგიტომ რომ ეს დროც დადგა ჩემთან და ვიყიდე შტატივიც ისეთი რომ თან სელფის ჯოხიც არის ფაქტიურად ეს გარეთაც თავისუფლად შემიძლია გადავიღო ეხლა მიკროფონი ჭირდება და მოიჭა ჯუნა მოგესალმები საყვარელო მშვიდობაში ბევრი გადაგიხოს და ჩვენი გულები გაგიხარებინოსო უღრმესი მადლობა დილოცა მშვიდობაში მოიხმარეო ხათუნა მომწერა მადლობა ხათუნა მშვიდობაშიო ნატალი ძალიან დიდი მადლობა გოგოებო ყველას აბსოლუტურად ყველას დილოცა ჟანა სულ სიკეთეში მოიხმარე მადლობა რუსო ეს ნატა მომწერა მუდამ გეხაროს ჟანა უღრმესი მადლობა ნატალი მომწერა ეს კომენტარი როგორ არ მინდა ეს ჩიპსი მაგრამ ჩემებსაც უყვართ და ჭამინო გუშინ მათეს რო ვუყიდ კარფუშით არ ამხელა არ უყიდულობ ხოლმე მაგ ხედებს პატარებს პატარას ვყიდულობ ხოლმე და გუშინ რა ვიცი მინდოდა რომ გამეხარებინა და რომელიც გინდა ისა იჩიე მეთქი თუ რამეს მოინდომებს ხოლმე ეგ არის ჩიპსი მეტი არაფერი არ შოკოლადი არც არაფერი ჩიპსი რუსო მომწერა ჟანაო და გულები მშვიდობაში ეს
ხელი არა წერია ხო? მშვიდობაში ჟანა, კარგი ვიდეოების გადაღებაში, პური ჟანა საყინულეში ჩადე. ზიპლაკის პარკებით ინახება ძალიან კარგად. ჩვენ ამერიკაში სულ მასე ვინახავთ, როცა ჭამას დააპირებ, ამოიღე 10 წუთით ადრე, არის ჩვეულებრივი, ახალივით არის, ალბათ ხო? კი, პური ინახება მაციორში. მართალია. მაგრამ ეხლა ძალიან ბევრიც არ მაქვს ხოლმე გუშინ მოხდა ეგრე. რო ქვაბი გამივსო რა, რო იტყვიან, რომ დავჭერი 2 პური და კიდე წინადღისაც იყო, უკვე გაივსო. ჟანიკო მშვიდობაში და სიხარულში, ლეილა მომწერა, მადლობა ლეილა. კურკუმა უხდება, მე კარგად ვხმარობ სუნელებთან ერთად, ფერსაც ულამაზებს, კურკუმა ხო, კურკუმა ძალიან კარგია, იქნებ ვიყიდო და მე მიყვარს ქინძი, უცხო სუნელი და წიწაკა და კურკუმა უნდა ჩავრთო ჩემს სუნელებში და შევიყვარო, იმიტომ რომ ძალიან კარგია მართლა და სასარგებლოც არის. ნატალია მომწერა, მადლობა. შეგირყოთ კი, ნამდვილად გეთანხმები, კერძი აუცილებელიაო. კი, კერძი არის ძალიან აუცილებელი სახლში გოგოებო. როცა მაგალითად ძალიან შიათ, თუ ისე პრეტენზიულები არიან და რამდენიმე საჭმელი თუ არის ირჩევენ, კერძი როცა არის სახლში, თუ ძალიან მოშივდებათ, იმასაც შეჭამენ. ადამიანს რომ მოშივდება, ყველაფერს შეჭამს, ყველანაირ ცივ ჭადსაც კი შეჭამს, ხო იცით? ეგანდას. ყველანაირ საჭმელს. დღეს პირე გამოვიწერე და არ ვიცი რა უნდა გავაკეთო ოღონდ. კატლეტი შეიძლება. შეიძლება ცხოვრებაში გოგოებო გადიხართ რაღაცა ძალიან რთულ პერიოდს, მაგრამ აუცილებლად გადაივლის და გამოიდარებს. ეს არის ხოლმე რაღაცნაირად ჩვენი გამოცდებივით, როგორ ჩავაბარებთ ამ გამოცდებს და მერე უკვე ნახეთ გამოცდილი კაცი, რო იტყვიან ხოლმე. რას ნიშნავს გამოცდილი კაცი? იმას, რომ ცხოვრებისგან ძალიან ბევრი გამოცდა მიიღო და ბევრი ჩააბარა, ასე ვთქვათ, და ის არის უკვე გამოწრთობილი, როგორც ოქრო. და არ არსებობს ხოლმე რაღაცა სიხარული, მაინც მოდის ხოლმე ცხოვრებაში. შეიძლება ძალიან რთული პერიოდი გაქვს, გადაიაროს და მოვა მერე სიხარული, აუცილებლად მოვა. აუცილებლად გადაივლის ეგ რთული პერიოდი. მთავარია ეს გამოცდები ჩვენ ჩავაბაროთ ისე, რომ რავი, არ ვინანოთ მერე, ხო? სწრაფი გადაწყვეტილებები არ მივიღოთ, კარგად დავფიქრდეთ, დავწონოთ. ასჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერიო. ესეთი ანდაზაც ხო არის.
და მთავარია ეს გამოცდები ჩვენ ჩავაბაროთ ისე, რომ დავჭეთ არა გულნაკრულები, ჩვენ თავში დარწმუნებულები, რომ ჩვენ ისე მოვიქეცით, რომ მართლები ვართ, მართლები დავჭით. მართ ადამიანზე ძლიერი არავინ არ არის. როცა მართალი ხარ, ძალიან ძლიერი ხარ. ამიტომ ეცადე რომ გამოხვიდე პრობლემიდან ისე, რომ იყო მართალი. ცხოვრება ისე მოგეფერება. აუცილებლად. გადაივლის ექცირთულეები და ისევ გაგახარებს, ისევ მოგეფერება. ისევ რაღაცა დიდი სიკეთეები წამოვა შენსკენ. გული არ გაიტეხო. მე ძალიან ბევრი რამ მაქვს გადატანილი. 40 წლის ვარ, არ ვარ ძალიან დიდი, მაგრამ ბევრი რამ გადავიტანე ამ 40 წლის მანძილზე. ბევრი ტკივილი, ბევრი სიხარული. მადლობა ღმერთს, რომ სიხარულიც არის. და რომ დავუფიქრდეთ უფრო მეტია სიხარული, უბრალოდ ტკივილი ძალიან ღრმა და ტკივილი ორ კვალს ტოვებს ხოლმე ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენში და გვახსოვს, მაგრამ როგორც ვთქვით უკვე, იმ დღეს ხო ვთქვით, 2 დღის წინ ვიდეო რო ჩავწერე. აწმყოა ჩვენი ცხოვრება. კი გვახსოვს, მაგრამ სინამდვილეში ეს ჩვენ მეხსიერებაშია უბრალოდ. დღეს ვცხოვრობთ. წარსული აღარ არსებობს, ის ჩვენ მეხსიერებაში დარჩა. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ვიცხოვროთ დღეს. ამაზე დიდი ჭეშმარიტება არ ვიცი. დღევანდელი დღით რო იცხოვრო. ამაზე რო იფიქრო ყოველ დღე, ძალიან ბევრ რამეს შეცვლიდი ცხოვრებაში. კი, ნამდვილად ბევრ რამეს შეცვლიდი ამაზე რო იფიქრო. რო ხვალ არ იცი რა მოხდება და დღეს გაატარე ამაზად. რა ვიცი. ყველაფერი არის ხელმისაწვდომი. ბლოკები გვაქვს ჩვენ უბრალოდ. როგორც გვინდა ფაქტიურად ისე ვერ ვცხოვრობთ. რაღაცეები გვიჭერს, გვაკავებს. ესენი არის ბლოკები, რომლებიც უნდა მოიხსნა. ნენელა ამაზე იმუშაო და აგაშალო ფრთები. ძალიან ლამაზია. ცხოვრება, ბუნება, გარემო, რომელიც ჩვენთვის არის შექმნილი და ჩვენ უნდა შევიგრძნოთ ეს და რაღაცნაირად აი ამ კედლებში უფრო ვიწყობთ ჩვენ, გოგოებო. აქ უფრო გვინდა კომფორტი მოვიწყოთ და ის სილამაზე გარეთ რაც არის. ყველა ესე ვართ, მეც ესე ვარ და რა ბევრი მიხვდა უკვე ამას და ვცდილობს
რომ ბუნებასთან ძალიან მჭიდრო კავშირი გქონდეს. ეს ძალიან კარგია. ან ორივე ერთად მაინც. მარტო კედლები როგორც არ უნდა იყოს გაკეთებული და უთრგუნველია მაინც. ნახევარი ის მაინც რო იყოს და ნახევარი ესეც დიდი მიღწევა იქნება. მე პირადად ჩემთასაც ვეუბნები ამ ყველაფერს. პირველ რიგში მე ჩემთავს ვეუბნები ხოლმე, რასაც ვლაპარაკობ. ვერ ვლახავ იმას, რომ გავიდე უფრო ხშირად. სახლში საქმეს კიდე რა გამონებს? მთელი დღე რაღაცებს ვაკეთებ, მაგრამ მაინც საქმეა. მაინც არის. არილება. წავედი ახლა. წავედი ესე გახარებული ამ ჩემი ახალი მოწყობილობით ცალკე ვიყიდი, ანუ ეს განათება და ცალკე შტატივი და ერთმანეთს განათება უყენდება რა შტატივს და ისეთ შევარჩიეთ. ნიკა არის მაგის სპეციალისტი, მე არ ვიცი. მე რაღაცა სხვას გამოვიწედი, რომელიც იშლება 1/10 ნაწილად და 15 ნაწილად. რაღაცა ეგეც ვფიქრობდი და კიდე კაი რომ დავიხმარე. ძალიან მაყოფილი ვარ. წავედი ახლა მომიტანე ჩემ პროდუქტებს და გადავიხადე, რასაც რა თქმა უნდა, გოგოებო, დროებით გაკოცდეთ.